Dilamshi dobis es ari shekhvedrebi Khalakuris Lounge-shi, dges chveni stumaria kinokritikosi Teo Khatiashvili. Didi madloba stumrobistvis Teo. Dges ar shevikebet imistvis rom romelime konkretuli filmi ganvikhilot, an romelime konkretuli retsenzia, tumsa tanamedrove kartul kinoze da aseve tkvens retsenziebze mogvitsevs saubari. Minakhams adamianebi romlebsats ar uqvart Teo Khatiashvili. Ukmaqopilvebi arian misi Basri Kalmis shedegebit, retsenziebit da ase vtkvat. Ramdenat advilian, ramdenat rtulia საქართველოს იყო კინოკრიტიკოსი. ვისაც უწევს იმ პროცესების გაანალიზება და ცხადია კრიტიკული აზრის გამოთქმაც, რაც ხდება ჩვენ თქვა კულტურულ ცხოვრებაში, იქნება ის პოლიტიკურ ცხოვრებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რამდენადაც სამწუხაროდ საქართველოში საქართველოში არ უყვართ კრიტიკა. არ უყვართ კრიტიკა, ერთ არ არის კრიტიკული აზროვნების კულტურა ალბათ და ტრადიცია. ჩემი პირველი საჯარო გამოსვლა უკავშირდებოდა ძალიან ცხარე პროცესს, იმიტომ რომ მე პირველი ესეთი რეცენზია დავწერე ქალბატონ ქეთიდოლიძის ფილმზე მარტოხელა მონადირე და ქალბატონ ქეთი იმდენად აღშფოთებული იყო, რომ ფაქტობრივად სპეციალური გადაცემა მომიწვნა. მე იყო ესეთი რაოსახეობა ეკრანისა, თუ აღარ მახსოვს უბრალოდ, ნანა თუთბერიძეს მიყავდა. Da, იქ უკვე ისეთი ღვაწლმოსილი კინომწონები შეიკრიბნენ და განიხილავდნენ, რომ ეს ვიღაცა პატარა გოგო გამოჩნდა, რომელმაც აი ესე ერთი ხელის მოსმით გაანადგურა ფაქტიურად ეს ფილმი. Და მე მირეკავდნენ ახლობლები ხო, ხوار ნერვიულობ, ნუ გეშინია, მამხნევებდნენ, მაგრამ მე რაღაცა ძალიან ესე იუმორით და ხარისით ვუყურებდი ამას. არ ვიცი, ალბათ ამისთვის შემზადებული უნდა იყო. ეს პატარა გოგო მაშინ გოგი ვახარია სტუდენტი იყო. მე მგონია, რომ ძალიან დიდი როლი შეასრულა გოგი, ასე ვთქვა, ჩემს ჩამოყალიბებაში და ნუ ძალიან ვაფასებ მის. Იგრძნობა თუ არა გოგის გავლენა თქვენს რეცენზიებზე? არ ვიცი, შეიძლება ადრეულ პერიოდში რაღაცნაირად იგრძნობოდა და მე არ მგონია, რომ ეხლა კონდეს ესეთი დიდი ზეგავლენა. გავლენა ალბათ მოახდინა ამაში, რომ ეს ჩამომაყალიბა, რომ მე უნდა მქონდეს ჩემი პრინციპული აზრი. და არ უნდა შეუშინდე ვთქვათ ავტორიტეტებს. აი ამაში ალბათ მოახდინა. მაშინ ალბათ უფრო რთული იქნებოდა ავტორიტეტების ნგრევა. Ხო, თუმცა ხა უკვე დაწყებული იყო ეს პროცესი. იგივე გოგი გვახარიას ქონდა ძალიან რთული გზაკავლილი ამხრივ, თქვათ, მანამდე იყო მაგალითად კალოტონ ირა კუჭუხიძე და ისე რომ ხა არსებობდა უკვე რაღაცა ბაზა და სხვა შეერს მე სულ ვამბობ ხოლმე, რომ თუ კულტურის კრიტიკას გადავავლებ თვალს, ალბათ კინოკრიტიკა არის ყველაზე უფრო მოწინავე. არის თუ არა საჭირო, როდესაც ახალი გამოსული ხარ ასპარეზზე, ხარ დამწყები, რაღაცა სკანდალი ან რაიმე თემა, რაც მაპროვოცირებელი იქნება შენი პოპულარობისთვის და რაც მოგცემს დამკვიდრების საშუალებას, მიგიმართავს ამ ხერხისთვის? პრინციპში როგორც ჩანს, ქონდა თქო რა, უკვე რაღაცა იმუნიტეტი შემუშავებული, რომ მე ვიცოდი, რომ ხო. Მაგრამ სხვა შორს აი ერთ ისტორიას გავხსენ, ხა ახსენეთ ქეთიდოლიძის ფილმი და აი ეგ პერიოდი იყო უკვე პრინციპში ჩვენ ხშირად ლაპარაკობთ ხოლმე ქართული კინოს კრიზისზე, რომელიც თითქოს აი საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ დაიწყო, მაგრამ ეს კრიზისი უფრო ადრეს დაწყებული იყო და სწორედ მაგ პერიოდში ასევე ბევრი ფილმი გამოდიოდა უხარისხო, რომლებზეც მაშინ გაზეთ თბილისში ესეთი უშტატო კორესპონდენტი ვიყავდი და წერდი ხოლმე. Და ახსოვს ერთ-ერთი დავალება მომცეს ესეთი, რომ მერაბ ნინიძისგან უნდა ამეღო ინტერვიუ. Და დავურეკე მერაბს, გავეცანი გამარჯობა, თეო ხატიაშვილი ვარ და იქიდან მესმის ძალიან აღტაცებული შეძახილები. მართლა თქვენ თეო ხართ? მე ვკითხულობ თქვენ წერილებს და ძალიან მომწონხართ, იმიტომ რომ ძალიან უცნაურია, რომ აი ესეთ სრულად უმნიშვნელო და უღიმღამო ფილმებზე არ გეზარება და წერტ კრიტიკულ წერილებს. ან ეს მოხდა არა იმიტომ, რომ მე მინდოდა თავი დამემკვიდრებინა და რაღაცა ჩემი აი კრიტიკული წერილებით რაღაცა ეპატაჟი მომეხდინა. უბრალოდ მასალა იყო ეს და წერდი. დღეს მაგალითად ახლა უკვე მეზარება, რომ აი ესეთ უღიმღამო ფილმებზე ყველაზე დავწერო და გავცე პასუხი, მაგრამ როცა ახალგაზრდა ხარ და როცა ნუ პირველ ნაბიჯებს გამ, ალბათ უფრო მეტი ენთუზიაზმით ხარ აღჭურვილი და ალბათ ეს გარკვეულ ეპატაჟურობასაც იტევს.
წარმოიდგინე, ცოტა ესეთი ბანალური გამონათქვამია, მაგრამ ბევრი თulis ასე რომ კარგია თუ ცუდია, მაინც შვილივით უფრთხილდება იმ ფილმს და უყვარს, იმიტომ რომ მთელი რაღაცა ენერგია დახარჯა ამაზე, უშვებს ეკრანზე და უცებ კინოკრიტიკოსი მოდის და უწერს ძალიან ცუდ სტატიას ან ერთი ყველაზე პოზიტიური რაც მახსენდება ხოლმე, ეს არის ბატონი მერაბ კოკოჩაშვილი. Რომლის ფილმზე დავწერე ერთხელ რაღაც კრიტიკული წერილი და სულ ცოტახანი იყო გამოქვეყნებიდან გასული, რომ კინოსახლში ერთად აღმოჩნდით ლიფტში. Და მართალი გიცხრით, აი ცოტა არ მესიამოვნა, რომ ეხა რაღაცა მომერიდა. Და ბატონი მერაბი მიწვის ხელს და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა, ისეთი ზუსტი შენიშვნები იყო და ნუ აი მას მერე კიდე უფრო დავაფასე ეს ადამიანი, რომ ისეთი რაღაცა ადეკვატური რეაქცია ჰქონდა. ყოფილი ისეთები, რომელსაც ძალიან კარგად ვიცნობდი, ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა და ვთქვათ არ მომსალმებია რაღაცა წერილის მერე. Ну, ერთი იყო უფრო ისეთი აგრესიული, რომელიც ქუჩაში შემხსა და გოგო შენ აღარ გაჩერდები, ჩემზე ცუდი რაღაცეების წერას არ მოეშვები. Ну, ცხადია, ხა ეს სერიოზულად არ შეიძლება მიიღო. Რამდენად იმედის მომცემია დღევანდელი მაჩვენებელი, რაც ქართულ კინოში ხდება? Უფრო ზოგადად, ალბათ ძალიან პროვინციულად გამომიყურებით. Ქართული კინო უმეტესად არის ძალიან, აი რუსული სიტყვა ესეთი პოჩვენიკური, ხო? Ანუ აი არ გადის რაღაცა ამ წრის გარდა და შესაბამისად იქნება ეს ხუმრობა, ანუ კარგი თუ ცუდი ხუმრობა, თუ გნებავთ რამე მწავე პრობლემა, როგორც წესი ჩაკეტილია ხოლმე ამ წრეში. ცოტა ალბათ დისტანცირებაა საჭირო ჩვენ საკუთარ თავთან და ისე დანახვა გარედან რაღაცა პრობლემების და ცოტა გაღწევა საზღვრების. Არც ახლა ზუსტად სანამ წამოვიდოდი, წავიკითხე ზალა ანდრონიკაშვილის არაჩვეულებრივი ბლოგი, სადაც ეწერა ალბათ დროა გავხსნათ კარები და რეალობა შევხედოთ უფრო კარგად და მეც ზალიკო სამ ციტატას დავიმოწმებდი. Გავხსნათ კარი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან. მე გისურვებთ რომ თქვენს წერილებში თუ რეცენზიებში იყოს უფრო მეტი კარგი, ეს საერთო სურვილია, ანუ ქართულ კინოში ბევრი კარგი ქართული ფილმი გამოჩნდეს. Მე სურვებდი ჩვენთან. Გახლდათ თეო ხატიაშვილი, ეს კი გადაცემა შეხვედრები ქალაქურში მომავალ შეხვედრამდე.